რომელ ქართულ სპორტსმენს ისურვებდით მეკვლედ ახალ წელს? გიორგი კვირკველიას. ქართულ სპორტსმენებს არ ვიცნობ, შენ ისრო ქართულ სპორტსმენს? ქართველი. ვერ. ალბათ არველაძეებს. გლორიას ხო? გლორიას. კი, ძკახი გავაძეს. მაგრამ რომელ ქართულ სპორტსმენს ისურვებდით მეკვლედ? რა ვიცი, რომელიც შემოვიდა? ფაჩულიას ალბათ. კალაძეს. აი რა ზაფაჩულია? კობიაშვილი. გაზაფაჩული. რაჯობა, რომელ ქართულ სპორტსმენს ისურვებდი მეკვლედ ახალ წელს? არც ერთ. ბუჯეჯიანია ძალიან მაგარი ადამიანი. ძალიან ბევრს დალეევს. და მაშას ადამე კარგი მოგეიფე კაცია. მე ვარ ყველაზე კაი სპორტსმენი, იმიტომ რომ ჩემ მანქანას რულის გიდრავლიკა გაფუჭებულია 50 კილოიანი ძალა ჭირდება რული რომ მოატრიალო. რომელ ქართულ სპორტსმენს ისურვებდით მეკვლედ? უკვე მეტად. ვაკოს ყასაიშვილს. მიდი გაიცია. ბაჩული. სადა? კი. გორგოთი. აუ თანდინჭრიგეშვილი. I really like Kortanitsa. ბაჩულია. მე შემოწონს ვე. 20 ქართულია უცხოლი.